ღრმავით ფილომურების ჯადოქარი, სპორტის დამსახურებული ოსტატი კობაწაკაძე. Эм сатрови кави не нарианში ნახულობდი რას გენჩალი მაშინ ეხლა არ ვიცი არ იკიდე მე აღარ ხტები დიცალი თავმოტლებილი არწივები იყო მე თელი ზამხული ამარწის ვაჯავრებ წამოიღებდი ხელებს უკან დავიდებდი წამოიღებდა ისე დევეჩი რომ მოედი ტრამპიზე კი აღარ ვაქნემდი ხელებს წავიღებდი ხელებს ასე თურმე ინგრე ყოფილა ხტომ ბუნებიდან ისწავლე გენჩალი. ამ შეჯიბრებზე რომ გამოვჩდი ენგრე, მერე გაჩვენებ. ესე იგი, გავხდი სენსაცია. რავარი საქმე იყო, გაჩეული ვიყავი მე ლობიო და ძინჭრის ფხალის ჭამა, სამთიცე და დანაჭკალის ჭამა გოგინდოდა. ვერავ ხმარობდი წამარტყამდე ხოლმე კისერში, ოთაგძირში, ოთაგძირში და წვალობდი გენჩალი. უცხოეთში რომ მივდიოდი მაჭმენდენ იმათ დელეგატესებს 9 ნომერ კუპეში რომ მიიყვანეს დამშეს მეუბნევიანე კალხოზნიკ ეტა ვილკანოშ ლასალატე ეტა ვილკანოშ დარიბე ეტა ვილკანოშ ლამიასა ეტა ტარელკა დაეტო ეტა ლოშკა დაეტო და ეგრე მასწავლიდნენ აკა ერთი ებრაელი ცხოვრობდა თავის გრიშკაი გამოუტანდნენ გენჩალი პურსა караკი წასმული მაროჟნი ხაჭუა წარმე მაროჟნი ხაჭა რა ვიცოდი ეს მაროჟნი რა იყო რო ჩავედი თბილისში სადგურში გადმოვედი მაროჟნი მარდა ესეთი ბოჭკები იყო ბოჭკებში იყო ის ამოფხიკამდნენ ჩატენიდნენ და მოქცენდნენ ეხლა მე თვითონ ჩელეთში ხო აღარ დავდგები იმდენი ვიცოდი. ვიყიდე მე ჩემთვის ერთი 4 ცალი. ჩავიდე ჯიბეში ერთი ცალი რომ შეჭამე. თან ფეხით მოვდივა. ცოტა თანზე გაიქცა რაღაცა. კიდე ჩავყე ჯიბეში. გადანათა წყალია. ოხ მე კიდე გაიგეს რომ გლეხო არ ბაკურიანელი. მოტრიალდი და იმან გაყიდა და წავიდა ესე იგი. ისეთი რაღაცებში ძიმაიგეთ რაღაცებს შარიან ინგრევ ჭამე პირველად მაროჟნი გენცვალე. უზემუში რო ვნახე ნორვეგიაში სამი წყვილი იყო უთხარი მე უთხარი ერთი წყვილი მაჩუქეთ მე ეს მუზეინი გორტრეტკას ესენი არის 167 წელს ეს თხილამურები ხო და მე აქრო ჩამოვიდნენ შეჯიბზე და ნახეს რამე გენცვალე ერთი წვილი შეჯიბზე რო ჩამოვიდნენ ჩამოვიდნენ საჯუკრად ეს გერმანელებმა გამიკეთეს 11 კილო და 400 ლარი ესენი გერმანელი ფილმები 5 კილო და 200 ლარი